Hello Georgia, hello TV Perverty, this is Wally from Ukraine. ვალი, სნაიპერი ნომერი 1. ავღანეთი, ბრძოლა თალიბების წინააღმდეგ. სირია, ბრძოლა ისლამური სახელმწიფოს გასანეიტრალებლად და ახლა უკვე უკრაინა. ბრძოლა რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ. ეს მისი, ახლანდელი საგანგებო მისია. Რუსეთის ეს აგრესია არის ძალიან ცხადი დაპყრობა. ორი თვის წინ მე საკმაოდ ნეიტრალური ადამიანი ვიყავი. არ ვამბობდი, რომ რუსეთი მტერია. არ მეზიზღებოდა რუსეთი, მაგრამ რუსეთმა ახლა ოკუპაცია ისე ნათლად დაიწყო, რომ არ შემეძლია ბიჭდე და არაფერი ვაგებო. მსოფლიოში ყველაზე სახელგანთქმულ სნაიპერთან ინტერვიუს საიდუმლო დავალებების შუალედში წერთ. კანადელი სნაიპერი განსაკუთრებული უნარებით მედიისთვის ხშირად ვერიცხვის, თუმცა განსაკუთრებულ დავალებათა მებრძოლს, რომელსაც ხშირად მომაკვდინებელ სნაიპერად მოიხსენიებენ, მსოფლიო მედიას მაინც ელაპარაკება. ფიქრობს, რომ ესეც მისი მისიაა, ყველას გააგებინოს იმ ბოროტების შესახებ, რომელსაც 40 წლის მებრძოლი უკრაინაში ხედავს. Wally is one of them. Well, I'm alive. That's what I'm saying. Bill Wally, ist Kanadier. Wir sehen ihn hier. Den kennt kaum jemand. Sniper, der berühmteste Scharfschütze der Wally, as he's known, has one of the world's deadliest snipers. გამოცდილი ჯარისკაცის ლიკვიდაცია. ახლა რუსეთის პირველი მიზანია. ის სამ მიზნეს 3 კილომეტრში წანეიტრალებს. ამიტომ უკვე რამდენჯერმე იზეიმა რუსეთმა მისი ლიკვიდაცია, ხან მარიუპოლში, ხან კიევში. მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ვალის გასანეიტრალებლად გაგზავნილმა რუსმა სამხედრომ მიზანს აცილა. ძალიან ფრთხილად ვიყავი, რომ არაფერი ამემოძრავებინა. ფარდები, ფანჯრები. მერე უმისამართო სროლა დაიწყეს. ჩემი ერთ-ერთი მეგობარი დაშავდა, მაგრამ მე არა, რადგან ადგილი შევიცვალე. ჩემი ცხოვრება ამ მომენტმა გადაარჩინა. მე შემიძლია შორს სროლა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ასე შემიძლია ბრძოლის ველზე მოვიქცე. უმჯობესია მიუახლოვდე და ისე ესროლო სამიზნეს. ეს გოლფის თამაში ვითა, უნდა დაუმიზნო და ჯობია ეს შედარებით ახლო დისტანციაზე გააკეთო, თან როცა უმია. მითი რუსული ჯარის სიძლიერეზე მისთვის უკვე დაიმსხვრა. პირისპირ ომის დროს აღმოაჩინა, რომ ეს არის დემოტივირებული და დემორალიზებული არმია. ფიქრობ, რომ რუსები არ არიან ისეთი კარგები, როგორიც მეგონა, რომ იქნებოდნენ. არიციან სათხარ, საიდან უთვალთვალებ და მაინც ისვრიან. ფიქრობენ, რომ უკრაინელი ჯარისკაცები ყველგან არიან და უბრალოდ ისვრიან ყველგან, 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 უბრალოდ ყველა შენობას ესვრიან. ცოტა არ იყოს, ძალიან მარტივად მოქმედებენ. სხვადასხვა ტიპის იარაღებია, პატარები, საშუალო დიდები. აი ეს საშუალო ზომისაა, მაგრამ საკმაოდ მძიმეა. ამას შეიძლება კედელშიც გაიაროს. ასეთ საბრძოლო იარაღებს დიდი რაოდენობით ისვრიან. აი ასე, ჰაერში დაქრის ეს რაღაცეები. რა უნდა კანადელ სნაიპერს რუსეთ-უკრაინის ომში? ვიდრე იარაღს ხელში აიღებდა, ჰქონდა ყველაფერი შვიდი ცხოვრებისთვის. დატოვა ოჯახი, მეუღლე და ერთი წლის შვილი. ამბობს, რომ ამის ახსნა რთულია იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ ესმის, რომ ომი თუ ახლა არ გააჩერე, ის ხვალ სხვაგანაც მივა. როცა ტელეფონში ჩემი ვაჟის პირველ დაბადების დღეს ვუყურებ, თქვი, ეს ისაა, რაზეც ჩემ თავს მთელი ცხოვრება გაუბრაზდები მეთქი, მაგრამ მე უარის თქმა არ შემეძლო. უკრაინელმა მეგობარმა მთხოვა დახმარება, მაშინ ჩანდა, რომ რუსები დამაჯერებლები იყვნენ. ასეთ დროს საჭიროა, რომ რაც შეიძლება მალე წახვიდე წინა ხაზზე. არ შეიძლება, რომ იჯდე და ელოდო, როდის მოვა მეტი ხალხი. გავფრინდი 3 დღის შემდეგ უახლოესი რეისით. სოფლიოს ნომერ პირველი სნაიპერი, ვალი საერთაშორისო ლეგიონშია ჩარიცხული. ამ ლეგიონში ირიცხება ბევრი ქართველი მებრძოლი.